Sakam şu da biz Marneulis televizyonu istiyoruz. Bir etüs ya da ახალი ამბები romansat Marneulis televizyonu istiyoruz. Bunun için benim yok evvelce şimdi salı salak bir Salam Layram Pərbənizi. MARNEULI televiziyasının komandası ilə birlikdə mən Sala Salah və Nino Kervanşunun təqdim edəcəyi xəbər buraxılışı efirdədir. Sakatolos Premier Ministr İraqli Qaribaşvilis qadaçqotilebit onlayn tamaşəbzə kontroli qatırdəba. Ağnışnuli qadaçqotilebis saburdzolzə iqrdzaleba azartuli tamaşəbis reklama. Satamaşo biznesi. Romlis tanaxmat izğudeba satamaşo biznesis reklama da izrdeba dabeguris qanaqveti. აღნიშნული გადაწყვეტილება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა მთავრობის ხმობაზე მიიღო. ონლაინ სათამაშო ბიზნესისთვის გათვალისწინებული იქნება ახალი საგადასახადო დაბეგვრის მექანიზმის შემოღება და ჯამურად სექტორის გადასახადების დასაბეგრი ბაზა გაიზრდება 65-70%-ით. საქართველოს პრემიერ-მინისტრის განცხადებით 25 წლამდე მოქალაქეებს აზარტულ თამაშებში ჩართვა ეკრძალებათ. ასევე განისაზღვრა პირთაწერე რომელთაც აზარტულ თამაშებში მონაწილეობა აეკრძალებათ. მათ შორის არიან ოჯახის წევრების მოთხოვნით მოქალაქეს ონლაინ აზარტული თამაში ეკრძალება, სოციალურად დაუცველი პირები, საჯარო მოხელეები, პირები, რომლებიც მიმართავენ შემოსავლების სამსახურს თვითშეზღუდვის მექანიზმის გამოყენების მოთხოვნით, ეგრეთ წოდებული შავი სია, პირები, რომლებიც შავ სიაში მოხვდებიან სასამართლოს გადაწყვეტილებით. მეორე საკითხი, ესე იგი ასაკობრივი ზღვარი 25 წლამდე აეკრძალება აზარტულ თამაშებში მონაწილეობის მიღება ჩვენს მოქალაქეებს და აქაც გაწერილი გვაქვს დეტალურად თუ ვის შეეხება აღნიშნული შეზღუდვა. ესენი არიან სოციალურად დაუცველი პირები, რომლებიც დახმარებას იღებენ სახელმწიფოსგან, საჯარო მოხელეები, პირები, რომლებიც მიმართავენ შემოსავლების სამსახურს თვითშეზღუდვის მექანიზმის გამოყენების მოთხოვნით და ასევე პირები, რომლებიც მოხვდებიან აღნიშნულ ეგრეთ წოდებულ შავ სიაში. სასამართლო გადაწყვეტილების საფუძველზე ოჯახის წევრების მოთხოვნით. და ჯამში პირთა წრე, რომელთაც შეზღუდული ექნება წოდომა აზარტულ თამაშებზე, შეადგენს 1 მილიონამდე სრულწლოვან ადამიანს. ცვლილების თანახმად, ონლაინ სათამაშო ბიზნესისთვის ახალი საგადასახადო დაბეგვრის მექანიზმი ამოქმედდება. ჯამურად სექტორის გადასახადების დასაბეგრი ბაზა 65-დან 70%-ამდე გაიზრდება. Qumar biznesi ilə bağlı yeni qaydalar tətbiq olunur. Yeni qaydalarla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız süjeti izləyə bilərsiniz. Qumar biznesinin reklamını məhdudlaşdıran və vergi dərəcəsini artıran yeni qumar biznesi qaydaları tətbiq olunur. Bu barədə qərarı Gürcüstanın baş naziri İraqli Qaribaşvili hökumətin bugün keçirilən iclasında qəbul edib. Dəyişiklik onlayn qumar biznesi üçün yeni vergi tutma mexanizminin tətbiqini təmin edəcək. Bütövlükdə sektorun vergi bazası 65-70% artacaq. İraqli Qaribaşvilinin sözlərinə görə, yaşı 25-dən aşağı olan vətəndaşların qumarda iştirakına qadağa qoyulacaq. Qumar oynamağa qadağan ediləcək şəxslərin dairəsi də müəyyən edilib. O cümlədən ailə üzvlərinin tələbi ilə vətəndaşın onlayn qumar oynaması qadağan ediləcək. Onlayn qumar biznesi üçün nəzərdə tutulacaq yeni vergi tutmaq mexanizmi tətbiq olunacaq. Bütövlükdə sektorun vergi bazası 65-70% artacaq. İkinci məsələ yaş həddi ilə əlaqədardır. Yaşı 25-dən az olan vətəndaşlara qumarda iştirak etmək qadağan olunacaq. Həmçinin bu məhdudiyyət dövlətdən yardım alan sosial cəhətdən həssas insanlara da şamil olunacaq. Şəxslər ailə üzvlərinin tələbi və məhkəmənin qərarı ilə qara siyahıya düşəcək. Ümumilikdə qumar oynamaq imkanı məhdud olacaq vətəndaşların sayı 1 milyona yaxındır. Bu məhdudiyyət dövlət məmurlarına, həmçinin dövlətdən yardım alan sosial cəhətdən həssas insanlara da şamil ediləcək. Şəxslər ailə üzvlərinin tələbi və məhkəmənin qərarı ilə qara siyahıya düşəcək. Sopel Tamarişi ადგილობრივი პროდუქციის პოპულარიზაციის მიზნით ფესტივალი გამართა. დეტალებით ნახეთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი. მარნეულის კულტურის ცენტრის ინიციატივით Sopel Tamarişi სოფლის დღესასწაული მომავლის თვე აღინიშნა. Sopel Tamarişi მარნეულის კულტურის ცენტრის ორგანიზებით და
ადგილობრივი წარმომადგენლების და დეპუტატების დახმარებით იმართება სოფლის ღონისძიება მოსავლის თვე თამარიში. ეს ღონისძიება გვინდა გავხადოთ ტრადიციული. წელს ცოტა დაგვიგვიანდა გამართვა ამ ღონისძიების, თუმცა მომავალ წლებში ჩვენ განსაზღვრული გვაქვს, რომ ეს დღესასწაული დავამთვიოთ იმ პერიოდს, როდესაც ღვინის დაწურვის პროცესი ხდება. მოკლედ, გვინდა ვაქციოთ ეს დღესასწაული სოფლის გაერთიანების, ურთიერთპატივისცემის, მოსავლის პატივისცემის დღეთ. ვიმედოვნებთ, რომ ეს ტრადიცია სხვა სოფლებშიც დაინერგება. თამარისი არის პირველი სოფელი, რომელშიც ჩვენ ამ ასეთ ტიპის ღონისძიებას ვმართავთ. მადლობით დავიწყებდი ამდენი ხალხის თანამდენი გახარებული ახალგაზრდის სახეებს, რომ ხედავ, ცოტა არ იყოს მონატრებულია უკვე ხალხი ამ პოზიტივით და კულტურის სახლმა ამ შემთხვევაში ძველ ტრადიციის გაცოცხლებას ჩაუყარა საფუძველი, რომელიც ცოტა ხანში მოიცავს სოფელ წერეთელსაც და ასევე, როგორც მაქვს ინფორმაცია, სხვა სოფლებს და მიულოცავ პირველ რიგში თამარისელებს და დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, კულტურის სახლს. ღონისძიებაში მომღერალთა გუნდი ჰუჯაბი, ქორეოგრაფიული ანსამბლი იბერია, ქორეოგრაფიული ანსამბლი ენგური, კულტურის ცენტრთან არსებული ვოკალური ინსტრუმენტული ბენდი მონაწილეობდა. ღონისძიებაზე ასევე მოეწყო გამოფენა გაყიდვა. ძალიან მნიშვნელოვანია შვილო, ძალიან. ასეთი კარგი ღონისძიება არც გვახსოვს თამარიში. დამწყირებულია ბავშვები, დიდები. მე ახლა ხნიერი ქალი ვარ და ისე მომწონს, რომ აღფრთოვანებული ვარ. ძალიან დიდი მადლობა, ვინც ეს ითავა, ვინც ეს გააკეთა. უღრმესი მადლობა, უღრმესი ყველას. ღონისძიების მიზანია შეიქმნას უსაფრთხო მხიარული ოჯახური ატმოსფერო ყველა ასაკის ადამიანისთვის. ხელი შეეწყოს სოფლის ცხოვრების წარმოჩენასა და პოპულარიზაციას, მოსახლეობაში თანამეგობრობის ურთიერთპატივისცემას, მეგობრულ-მეზობლური მჭიდრო კავშირის გაღრმავებას, სოფელში მცხოვრები ფერმერების მიერ მიღებულ გამოცდილებასა და წარმატების თანასოფლელებისთვის გაზიარებას. Tamaris kəndində kənd təsərrüfatının populyarlaşdırılması üçün tədbir keçirildi. Ətraflı məlumat hazırladığımız sujet izləyə bilərsiniz. MARNEULI Bələdiyyəsinin Mədəniyyət Mərkəzinin təşəbbüsü ilə Tamaris kəndində kənd bayramı məhsul ayı qeyd olundu. Tamaris kəndində MARNEULI Bələdiyyəsinin Mədəniyyət Mərkəzinin təşkilatçılığı ilə yerli nümayəndələrin və deputatların dəstəyi ilə kənd bayramı məhsul ayı keçirilir. Bu tədbiri ənənəyə çevirmək istəyirik. Bu il biraz gecikmiş olduq, lakin gələn il üçün biz şərabın hazırlanması vaxta qeyd etmək istəyirik. Bu tədbir digər kəndlərdə də tətbiq olunacaq. Hələlik Tamarisi belə bir tədbir keçirildiyi ilk kənddir. Adlobit davetçiqəbdi, amdəni xalqız. Bu qədər insanın sevincini toplandığını görüb ilk olaraq təşəkkürlə başlamaq istəyirəm. Demək olar ki, insanlar müsbət hadisələr üçün darıxıblar. Mədəniyyət mərkəzi bu halda köhnə ənənənin dirçəldilməsinin əsasını qoydu. Sözü gedən tədbir tezliklə CRT-də də baş tutacaq. Tamarisliləri bu münasibəti ilə təbrik edirəm və Mədəniyyət mərkəzinə bir daha yenə öz təşəkkürümü bildirirəm. Kənd bayramında müğənnilər qrupu Hücabi, xoreografik ansambl İberiya və Enguri iştirak etdi. Həmçinin hazırlanmış məhsulun sərgi satışı baş tutdu. Çox əhəmiyyətli bir tədbirdir. Tamarisi də bugünədək belə gözəl tədbirin keçirildiyini heç hatırlamıram belə. Bugün böyüklər, kiçiklər, hər kəs sevinc içindədir. Mən yaşda qadın belə çox sevinclidir. Bunu həyata keçirən hər kəsə öz təşəkkürümü bildirirəm. Tədbirin məqsədi hər yaşda insan üçün təhlükəsiz, əyləncəli, ailə mühiti yaratmaq, eləcə də kənd həyatını təşviq etmək, əhali arasında icmanın, qarşılıqlı hörmətin, dostluq, qonşuluq əlaqələrinin möhkəmləndirilməsi, kənddə yaşayan fermerlərin əldə etdikləri təcrübə və uğurları kəndlilərə bölüşməkdir. მიმდინარე წლის 27 ნოემბერს საქართველოს სპორტის დამსახურებული მოღვაწის თენგიზ ნავერიანის სახელობის ტრადიციული საკლუბო ჩემპიონატი მარნეულში უკვე რიგით მეათედ გაიმართა. დეტალებით ნახეთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი.
მარნეულში ატა ჰოლდინგის სპორტულ კომპლექსში თენგიზ ნავერიანის სახელობის საკლუბო ჩემპიონატის პირველი ლიგა გაიმართა ძიუდოში, რომლის საპრიზო ფონდი 30,000 ლარს შეადგენდა. მოხარული ვარ, რომ ჩვენ მუნიციპალიტეტს მოგვეცა საშუალება წარმატებით გვემასპინძლა თენგიზ ნავერიანის სახელობის საკლუბო ჩემპიონატისთვის ძიუდოში, სადაც ჩემპიონი გახდა კლუბი ხაბარელი და მე მინდა მიულოცომათ. მეორე ადგილი დაიკავა კლუბმა გლადიატორმა, მესამე ადგილები გაინაწილეს კლუბი შავი ავაზა და კლუბი ლიდერი. აღსანიშნავია და სასიხარულოა, რომ დღევანდელმა დღემ პირველ რიგში უტრამოდ ჩაიარა. მე მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს ძიუდოს ფედერაციას იმისთვის, რომ მიუხედავად პანდემიისა მოგცა საშუალება გვემასპინძლა აღნიშნული ტურნირისთვის. მე მინდა ასევე გულითადი მადლობა გადაუხადო თვითეულ მონაწილეს, ყველა ჩამობრძანებულ სტუმარს იმისთვის, რომ ჩვენ მოგვეცა საშუალება დღეს უკდავგეყო მამას ხსოვნა. მოხარულები ვარ, ჩატარდა საკლუბო ჩემპიონატის მეორე დონე ქალაქ მარნეულში თენგიზ ნავერიანის სახელობის. ძიუდოს ფედერაცია იყო სრული შემადგენლობით ჩამოსული. გუნდებმა იასპარეზეს კარგად, 24 გუნდმა მიიღო მონაწილეობა. აქედან ჩემპიონი ერთი გახდა, ორი მესამე, ერთი მედლები აიღეს და მთლიანობაში დამაკმაყოფილებელი შედეგი იყო და ზოგადად მე როგორც ჭაბუკების მთავარი მწვრთნელი კმაყოფილი ვარ იმით, რომ მომავალი თაობა იზრდება ისეთი, რომელიც გვაძლევს იმედს იმისა, რომ ოლიმპიური და მსოფლიო ჩემპიონები არ მოაკვდება ჩვენს ქვეყანას და მომავალში იქნება ისეთი შედეგები, როგორც იყო წარსულში. მადლობა მარნეულს, მადლობა მამუკა ნავერიანს, თამაზ ნავერიანს, ზოგადად იმ ნავერიანის კლუბს, რომელიც ასე ვთქვათ, გულუხვად გმასპინძლობს ყოველწლიურად და ჩვენს მოხარულებულად ყოველთვის ჩამოსვლის მარნეულში. მარნეულში ჩატარდა საკლუბო ჩემპიონატი თენგიზ ნავერიანის სახელობის, სადაც ვიასპარეზეთ ჩვენ წარმატები და დავიკავეთ პირველი ადგილი. ძალიან რთული იყო ეს პირველი ადგილი და კვარცხლზე ასვლა, მაგრამ ჩვენ ეს შევძლეთ, იმიტომ რომ კარგად ვიყავით მომზადებულები და დავძლეთ ბარიერი. ძალიან გახარებულები ვართ. ჩემპიონატში საქართველოს მასშტაბით არსებული ძიუდოს კლუბები მონაწილეობდნენ. ტურნირში მარნეულის ორი კლუბი, თენგიზ ნავერიანის სახელობის ძიუდოს კლუბი და კლუბი ალგეთი ასპარეზობდა. რიგით მეათე ტურნირს მასპინძლობს თენგიზ ნავერიანის სახელობის საქართველოს საკლუბო ჩემპიონატი. მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს ძიუდოს ეროვნულ ფედერაციას იმისთვის, რომ ეს ტურნირი გახადა კალენდარული, რაც არის ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. მე კიდევ ერთხელ მივესალმები ყველა იმ მონაწილეს, ვინც დღეს აქ გამოვიდა და ეზიარა ამ ტატამს, რომელსაც ჰქვია თენგიზ ნავერიანის სახელობის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ტურნირი, სადაც გამოვლინდნენ ჩემპიონები და ულოცავ ჩემპიონებს, პრიზიორებს ამ დიდ წარმატებას. საქართველოს სპორტის დამსახურებული მოღვაწის, წვრთნელისა და მარნეულის სპორტული სკოლის დამაარსებლის თენგიზ ნავერიანის სახელობის ტრადიციული საკლუბო ჩემპიონატი ძიუდოში მარნეულში რიგით მეათედ გაიმართა. ⅟ ნოიაბრ თარიღინდე თენგიზ ნავერიანი ადნა ჯუდო ზრე ტურნირ კეჩრედი. მარნიუდა ათა ჰოლდინგ იდმან კომპლექსინდე თენგიზ ნავერიანი კლუბ ჩემპიონატი ჩემპიონატის პირველი ლიგას კეჩრებ. მიკაფატ ფონდი ისა 30,000 ლარი იდი. მოხარული ვარ, რომ ჩვენ მუნიციპალიტეტი ბელედიემსინ თენგიზ ნავერიანი ადნა ჯუდო ზრე ჩემპიონატ უგურლა კეჩრმეი იმკან ჯარატუ ჩუნ ჩოხ სევინჩლიამ. ხაბარელი კომანდასი გალიბ ოლდ. მენ ონლარი თებრიკ ეთმეკ ისტეირემ. იკინჯი იერე ისე კლადიატორ კომანდასი ჩიხდი. უჩუნჯი იერე ისე შავი ავაზა ვე ლიდერ კომანდალარ თუტტუ. ყეიდ ეთმეკ ისტეირემ კი ბუგუნკი გუნ უგურლა ბაშა ჩახტი. მენ ჯუდო ფედერაციასნა პანდემია ოლმასნა ბახმაიარაფ ბუგუნკი ტურნირი ჰეიატა კეჩრმეი იმკან ჯარატუ ჩუნ ოზ თეშეკურიმ ბილდირმეკ ისტეირემ. მენ ჰემჩინინ ჰერ ბირ იშტრაკჩია კონაკლარა ატამი იად ეთმეკ ჩუნ გალდიკლარინე გირე ოზ შეკრიმ ბილდირერამ. სტუმარს იმისთვის, რომ მოხარულები ვარ, ჩატარდა საკლუბო ჩემპიონატის მეორე. სევინჩლი კი მარნიულ შეჰერინდე თენგიზ ნავერიანი ადნა ჯუდო ზრე ტურნირ ბაშ თუტტუ. უმუმლიკტე 24 კომანდა შტრაკ ედირდი. ბურადან ბირ კომანდა ჩემპიონ ოლდი. მენ ჩოხ რაზიამ კი გელეჯეკ ნასლ არასინდა დუნია ჩემპიონატლარი იეთიშირ. კეჩმიშტე ოლან ჩემპიონლარ გელეჯეკტე და ოლაჟაკ. მარნიულია მამუკა ნავერიანა თამაზ ნავერიანა ოზ თეშეკირიმ ბილდირერამ. მომოლთაობა იზრდება ის მარნეულში ჩატარდა საკლუბო მარნიულდე თენგიზ ნავერიანი ადნა ჯუდო ზრე ტურნირ ბაშ თუტტუ. ბიზ უღურლა იარიშდიკ ვე გალიბ ოლდიკ. ჩოხ ჩეტინ იარიშ ოლდი ანჯაკ ბაშარდიკ. ონა გორე კი იახშო ჰაზირლაშმიშდიკ. ჩოხ სევინჩლიიკ. ჩემპიონატსა გურჯისტან დაახლინდა კომანდალარ იშტრაკ ედიბლარ. მარნიულნი ტურნირდე 2 კლუბ თემსილ ედი. თენგიზ ნავერიანი კლუბი ვე ალგეთ კლუბი.
Rigit miyate turnirs masvinzlos Tengiz Naveriani. Tengiz Naveriani adına sayca 10. turnir baş tutur. Gürcistanın judo üzrə Milli Federasiyasına bizim üçün əhəmiyyətli olan bu turniri ənnəyə çevirdiyi üçün öz təşəkkürümü bildirmək istəyirəm. Bugün burada iştirak edən hər bir iştirakçı təqdirə layiqdir. Çempionları bu böyük uğur üçün təbrik edirəm. Marniyədə Gürcistanın əməkdar idman xadimi, Marniyənin idman məktəbinin məşqçisi və təhsilçisi Tengiz Naveriani adına sayca 10-cu judo çempionatı keçirilib. Siyahlı Liberty Bank izgən. Liberty Bank və məsələbəltə profesiyoli qanvitarəbiz ərəlunun çəntən ұrtiyər tənəmşəmləbiz memorandumi qəyəb horma. Սկոլևշի, սավլեպիս խարիցխիս գավում ջոբեսեպա, մասավլեպելթա պրոպեսիս պոպուլարիզացիա դա պրոպեսիո լիգանութարեպա, ամ միզնիս միսախծիվատ լիբերթի բանքմա, մասավլեպելթա պրոպեսիո լիգանութարեպիս Tanamshomlobis parglebshi skolebis bazaze sheikneba virtualuri tu realuri laboratoriebi, sadats mosavleebs shesazlebloba eknebat ganakhortsilun innovatsiuri proektebi. Tanamshomlobis pirobebshi dagegmili proektebi pirdapir ekhmianeba Liberty Bankis akhal strategias, akhali Liberty akhali tskhorebistvis. Liberty rogorts ganatlebis mimartulebis sferos traditsiulat aktivuri mkhardacheli, qolaze aktivuri mkhardacheli. Կերձո կոմպանիա գանակցոպս տավիս տրադիցիաս, դղես չուրմա պորմովտ թանամշոնլովիս մեմորանդումս, մասցալովովտա պրոպեսիուրլի կանգթարվիս ծենտրթան, էրոնվուլ ծենտրթան, ռոմլիս միզանիա, սխոտասխոտի� խարդաճերա մատույս մոտիվածի սիստեմիս պրոգրամեմի շեկնա, ասև է սկոլոտա մենեջեր ուր գոլիս պոզուցիս թանամշնոմլթաց ախալիսեպա, չու եմ խարս ուջերտ, չու են ախալ թավոբաս, միսայցրով մատ ախլիս ձիվա շեզլոն, հոմ գանատլելուլի ադամիանիպիս մի էրումնը եկվին եպտես։ Liberty Bank մա գամոտքա սուրլի դահապինասոս չենց մերց ավգենիլի ռամդենի մի պրոյեկտի, մատ չորի սարիս Սաբունևուս հետ գոլո մեծներևեպիս լաբորատորիա եգրեցոդելուլի Սագնիստան, Սագնովի ուջգուպիս միմարդուլեպիտ, դա ասև է չվենի ձալիան կարգի գամոցևեպի, ժուրնալի մասավուլեպելի, դա սկոլիս մարդվա, այս արիս ձալիան կարգի մագալիթի բիզնեսիս խրիդան, սոցիալուրիպասո� Liberty Bank Milli Məlumlərin İnkişafı Mərkəzi ilə memorandum imzalayıb, bununla bağlı ətraflı məlumat hazırladığımız sujet izləyə bilərsiniz. Məktəblərdə tədris və təlimin keyfiyyətinin yüksəldilməsi, peşənin təşviqi və peşəkar inkişafı, gələcək məlumlər və təhsil idarəsi mütəxəssislərinin inkişafı. Bu məqsədlə Liberty Bank Milli Məlumlərin Peşəkar İnkişaf Mərkəzi ilə anlaşma memorandumu imzalayıb. Ştat daxilində məktəblərin bazasında virtual və ya real laboratoriyalar yaradılacaq ki, burada şagirdlər innovativ layihələr həyata keçirmək imkan əldə edəcəklər. Əməkdaşlıq şəraitində planlaşdırılan layihələr Liberty Bankın yeni strategiyasına birbaşa cavab verir. Yeni həyat üçün yeni Liberty. Liberty, Rogorts qanatləbis... Liberty təhsil sahəsində ən fəal dəstək ənənəsini reallaşdıran özəl şirkətdir. Bugün biz müəllimlərin peşəkar inkişafı Milli Mərkəzi ilə əməkdaşlıq memorandumumuz imzalayırıq ki, onun məqsədi müxtəlif peşələrə malik müəllimlərə, yəni 15 fən müəllimlərinə dəstək olmaq, onlar üçün motivasiya sistemi proqramları yaratmaqdır. Biz həm də yeni nəslə dəstək oluruq ki, onlar yenilik axtarsınlar, həm də ölkəmizin gələcəyini düşünürük ki, savadlı nəsillər yetişsin. ASV, Skolata, Menecer Urgolis, Liberty Bank, Magamotka, Surli, Dapinasos. Liberty Bank bizim təqdim etdiyimiz bir neçə layihəni maliyyələşdirmək istəyini ifadə edib. Həmçinin fən qrupları üzrə ilin ən yaxşı müəllim üçün 15 nominasiya, həm də bizim çox yaxşı nəşrlərimiz, Müəllim və Məktəb İdarə Etmə Jurnalı, yəni bu korporativ sosial məsuliyyətin çox gözəl nümunəsidir. Liberty Bankın yeni konsepsiyasını təhsillə və ölkənin gələcəyi ilə əlaqələndirilməsi çox yaxşıdır, çünki bu hamımızın vətəndir. Ախալ եկ տավազապ չյունս մամզադեպուլ սիուժեց, ոզտաց խրան ոյմբրիս միշնոլ ոնի պակտեպիշտ է սախեպ։
1580 წლის 29 ნოემბერს სერ ფრენსის დრეიკი მსოფლიოს გარშემო მოგზაურობიდან ინგლისში დაბრუნდა. 1867 წლის 29 ნოემბერს თომას ედისონმა პირველად მისი ფონოგრაფის დემონსტრაცია მოახდინა. 1899 წლის 29 ნოემბერს ესპანური საფეხბურთო კლუბ ბარსელონა დაარსდა. 1922 წლის 29 ნოემბერს ჰოვარდ კარტერმა ფარაო ტუტანხამონის აკლდამა საზოგადოებისთვის გახსნა. 1908 წლის 29 ნოემბერს ქართველი კინომსახიობი და რეჟისორი კირა ანდრონიკაშვილი დაიბადა. İndi isə 29 noyabrın hansı hadisələrlə seçildiyini izləyək. 29 noyabr 1580-ci ildə Sir Francis Drake dünya səyahətindən İngiltərəyə qayıdıb. 29 noyabr 1877-ci ildə Thomas Edison ilk dəfə fonoqrafını nümayiş etdirib. 29 noyabr 1899-cu ildə İspaniyanın Barcelona futbol klubu yaradılıb. 29 noyabr 1922-ci ildə Howard Carter Faraon Tutankhamonun nəzarını ictimaiyyətə açıb. 29 noyabr 1908-ci ildə Gürcü kino aktyoru və rejissoru Kira Andronikashvili anadın olub. Kamili dəqiqəmiz qanılobaşı Sakartvelosi COVID infeksiyas qidəb 47 piri yəmsqərbola. Turoqori epidvitareba aqpəqanaşı yamaş çöyəni siujətdən şeyit qobd. საქართველოში გასული დღე-ღამის განმავლობაში COVID ინფიცირების 1944 ახალი შემთხვევა დაფიქსირდა. ბოლო 24 საათში კორონავირუსისგან ქვეყნის მასშტაბით 4467 მოქალაქე გამოჯამრთელდა. 47 COVID ინფიცირებული პაციენტი კი გარდაიცვალა. მიმდინარე წლის 29 ნოემბრის მონაცემებით საქართველოში კორონავირუსი დადასტურებული შემთხვევების საერთო რაოდენობა 840593 შეადგენს. მათ შორის გამოჯამრთელებულია 783,987 მოქალაქე. პანდემიის გავრცელებიდან დღემდე ქვეყნის მასშტაბით კორონავირუსის ჯამში გარდაცვლილია 11,974 პაციენტი. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirus səbəbilə 47 vətəndaş dünyasını dəyişib. Epid vəziyyətlə bağlı ətraflı məlumat hazırladığımız sürətdə izləyə bilərsiniz. Son 24 saat ərzində Gürcüstanda koronavirusə 1954 yoluxmalı qeyd alınıb. Son 24 saat ərzində 4477 vətəndaş sağalıb, 47 pasiyenti isə dünyasını dəyişib. COVID-19 pandemiyasının yayılmasından bu günədək ümumilikdə yoluxmalı 840593 təşkil edir. Onlardan 783987 vətəndaş sağalıb, 11974 pasiyenti isə dünyasını dəyişib. 37 nəfər karantin rejimində, 6566 nəfər stasiyonlarda həkimlərin nəzarət altına, 1160 nəfər isə klinik otellərdə qalmaqdadır. Qədəxəcə xəlindəli yamdis proqnozu gəlir, çünki qətəli sürülü bitkəm şütəbə bitnə xəmdis. Bugünlük bu qədər sabahın hava proqnozu siz gözləyir. Sağ olun, salamat qalın.